Европис საკლუბო პირველი ადგილი მოქმედი ევროპის ჩემპიონები არაერთი საერთაშორისო საჭადრაკო ტურნირის გამარჯვებულები. საჭადრაკო კლუბ ნონას ხელმძღვანელი მიმდინარე წელს წარმატებულად და ნაყოფიერად აფასებს. 2015 წელს კლუბმა საერთაშორისო ტურნირს მერიის თასი მასპინძლა. გიორგი ჭანტურიას თქმით, 2016 წელს კიდევ ერთი საერთაშორისო ტურნირის განხორციელება იგეგმება. საჭადრაკო კლუბის ბიუჯეტი 260.000 ლარს შეადგენს. კლუბისთვის მერიის ბიუჯეტიდან მომავალი წლისთვის 338.000 ლარია გათვალისწინებული. შევაჯამებთ, ასე ვთქვათ, მთელი წლის ჩვენ გამოდის სამუშაოს. დავიწყებ იქიდან, რომ კლუბი როგორც ასეთი არსებობდა დიდი ხანია, მაგრამ დაფინანსება მიიღო 2013 წელს ქალაქ მერიის მიერ და ამის შემდეგ დაიწყო კლუბის აღმავლობა. მე ვთვლი, რომ ჩვენთვის იყო ყველაზე წარმატებული წელიწადი ეს 2015 და წელი შედგა ჩვენთვის, იმიტომ რომ თუ რამე ტიტული არსებობდა მარტო ერთი მსოფლიოს ინდივიდუალური ჩემპიონობა გვაკლია, თორე დანარჩენ წლევანდელმა კლუბმა ყველაფერი გაატარა.